ჩემო საყვარელო ძვირფასო მაყურებელო, მე გურიაში ვარ, სოფელ მაყვანეთში. გავიგე, რომ აქ ცხოვრობს ერთი არაჩვეულებრივი გოგო, თათია ხავთასი. Და თქვენ თავად ნახავთ, რატომ მოვედი და რატომ მინდა გაგაცნოთ ეს გოგო. წამოდით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო იმისთვის, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. კალანდას დღესასწაული დგება და ძალიან გავოცდი, როცა გავიგე, რომ ასეთი მშვენიერი გოგო აკეთებს ჩიჩილაკებს. ბაბუა ჩემო მასწავლა, 10 წლის ვიყავი დაახლოებით. და რატომც ერთ საღამოს ეთქვა, მოდი ბაბუ გავაკეთოთ და გავაკეთე. ხა თავიდან ძალიან ისე გამომდიოდა, მაგრამ მე ნელ-ნელა დავხვეწე და რავი, ხა პროფესიონალ დონეზე თითქმის. დაინტერესებდათ საერთოდ? კი, კი, მაინტერესებდა, იმიტომ რომ ბავშვობიდან რო ყურებს, მქონდა ინტერესი. ეს სპეციალური იარაღებია? კი, ესა სპეციალური. ნახეთ, როგორი თავი აქვს, ეს მოხრილი და ეს ხის ჯოხია გაკეთებული. აი, ხილის ჯოხიდან კეთდება. დია. უნდა გავასუფთავოთ. ხილის ჯოხი. კარგად უნდა გავასუფთავოთ. შედა რა საინტერესოა? ტრადიციულად რა პერიოდიდან უნდა შევიტანოთ სახლში ჩიჩილაკი? ბარბაროვის დღიდან უნდა დაიდგას და 13 რიცხვია ბოლო. 13 რიცხვის შემდეგ არ დგამენ. 13 იანვრის შემდეგ და 19 იანვარს უნდა ოჯახის წონა მოიპაროს გაწყობილი კანფეტებით, ჩულჩხელით. მოიპაროს? აუცილებლად. ჩვენ ეს ტრადიცია გვქონდა ოჯახში რა. და სად უნდა წავიღოთ მე რომ მოვიდეთ? მარანში უნდა დავკიდოთ. მომეცით, მეც უნდა ვსინჯო. აუცილებლად. შედა თავი არ მომეჭრას. ხეთ. ვაიმე. შედა რა მაგარია. ვაკეთებ. კაცო. ოთხეულები არ აქვს. რატო? აი დანა უნდა სხვანაირად უნდა მოუსვათ მაგ დროს. არ არის მარტივი გასაკეთებელი. ყოჩახ თქვენ. ეხლა ეს გადმოვატრიალოთ უნდა. ნახეთ. შედა რა ლამაზია. ეხლა ეს უნდა გადმოვატრიალოთ და ეხლა ზემოდან უნდა ა დავამატოთ. აუცილებლად. ბაბუა ეძახთა ქოჩორი უნდა გავუკეთო. ა მოკლედ ჩვენი ქოჩორა ჩიჩილაკი მზად არის უკვე. კი. აი, საბოლოო სახე. ამათ ქეხელი მომიკიდეთ ახლა? მონაწილეობა მიიღე. აუცილებლად. აი. ჯვარი აუცილებლად თავზე უნდა გავუკეთეთ ეს ჯვარი. ჯვარი. აი, ჯვარის ფორმის ესეთი ლამაზი თავი. ქენმა მარჯვენა მიხაროს. მე თქვენთვის საჩუქარი მაქვს ერთი წუთით. შევეცადე რომ თქვენი სიმაღლე ჩიჩილაკი გამეკეთებინა, მაგრამ ნამდვილად დედა რამხელა, აი პირველად მექნება სახლში ჩიჩილაკი, რომლის ავტორიც მეწოდინება. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. სრულიად საქართველოს ვულოცავ კალანდობას. თათიამ გააგრძელა ბაბუას გიზო თოიძის ტრადიცია. გაიხარეთ. მიყვარხართ ჩემო საოცარო საყვარელო მაყურებელო. მივალ გურიაში ბარა ზურმა ზურმაცი ეიბარა ლივიელან დავრუნდა და არც მიმოქთამ მალბარა